გამარჯობა კიდევ ერთხელ ეთერშია დღის ამბები 2-ზე მე მაია მამულაშვილი ვარ. კვლევა რომელიც ყველაფერს ფაქტობრივად თავდაყირა აყენებს და შეიძლება ოპოზიციის გეგმებით თავიდან ბოლომდე შეცვალოს. NDI-მ გამოაქვეყნა 2053 ადამიანის გამოკითხვის შედეგები და კითხვაზე მისნაირი ადამიანების ინტერესების გასატარებლად რამდენად მნიშვნელოვანია ყველა არჩეულმა პარტიამ მონაწილეობა მიიღოს პარლამენტში. შევიდა 76% თვლის რომ ამ მოსაზრებას ეთანხმება. 13% კი არ იზიარებს. გამოკითხულთა კიდევ უფრო დიდი ნაწილი 82% ფიქრობს რომ მისნაირი ადამიანების ინტერესების გასატარებლად ყველა პარტია ერთმანეთთან უნდა თანამშრომლობდეს. ამ მოსაზრებას მხოლოდ 9% არ იზიარებს. რაც შეეხება პარტიების რეიტინგს, ძალიან საინტერესო იყო ამის შედეგებიც. კვლევის მიხედვით ოცნების რეიტინგი გაიზარდა და თუ წინა გამოკითხვისას 2019 წელს ეს მაჩვენებელი იყო 19%, ახლა 31%-ია. ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერის მაჩვენებელი კი გასული წლის 13%-დან ამ კვლევის შედეგებით 5%-მდე შემცირდა. ამავე კვლევის თანახმად მოსახლეობის 42% ფიქრობს, რომ საქართველოში დემოკრატია არ არის, საქართველო არასწორი მიმართულებით რომ ვითარდება, ამას აცხადებს მოსახლეობის გამოკითხულთა ყოველ შემთხვევაში 38%. ამ კვლევის პარალელურად ბოლო დღეებია განსაკუთრებით აქტუალურია ერთი კითხვა. არის თუ არა საქართველო კიდევ ერთი რევოლუციის ზღვარზე? რამდენად რეალურია რომ ქართული ოცნება ხელისუფლებიდან სწორედ რევოლუციის გზით წავა? ფაქტია, ოპოზიციური პარტიების ნაწილი არ გამორიცხავს, რომ ხელისუფლების ქმედებებმა სოციალური აფეთქება გამოიწვიოს და ეს საბოლოოდ მათი თქმით მშვიდობიან რევოლუციაში გადაიზარდოს. განიხილავენ თუ არა პარტიების შიგნით ამ სცენარს აქტიურად და თუ განიხილავენ რა გეგმები აქვთ და როგორ ემზადებიან ისინი. რევოლუციაზე ჩვენს ეთერში ნაციონალური მოძრაობის წევრმა გიორგი კაპანაძემ ასეთი რამ თქვა, რომ მას და ხალხს რევოლუცია არ უნდა, მაგრამ ხელისუფლების ქმედებები სხვა გზას არ ტოვებს და თუ ქვეყანა აქამდე მივიდა, კაპანაძის თქმით ეს მხოლოდ მართველი გუნდის ბრალი იქნება. რამდენად არის დღეს ქვეყანაში რევოლუციის მუხტი, არის თუ არა ხალხი ასე გაბრაზებული და გამწარებული, რომ ქვეყანაში მასშტაბური აქციები დაიწყოს და რაც მთავარია, სად არის ლიდერი? ვინც არ უნდა თქვა და რაც არ უნდა თქვა, რომ ლიდერების დრო დასრულდა და ახლა ყველა პარტიამ, ყველა მოქალაქემ ერთად უნდა მოახერხოს ქვეყნის სწორ გზაზე დაყენება, სიმართლეს თვალებში თუ შევხედავთ, მარტივად მივხვდებით, რომ საქართველოს მოქალაქეები მაინც ყოველთვის ელოდებიან ლიდერს. რა გეგმები აქვს ოპოზიციას, რაზე მსჯელობენ ისინი და რისთვის ემზადებიან მათ ცხელი გაზაფხული უკვე დაანონსებული აქვთ. სანამ პოლიტიკური ლიდერები ამ კითხვებზე გვიპასუხებენ, ვნახოთ რა თქვა გუშინ ჩვენს ეთერში გიორგი კაპანაძემ. ის რეგულაციები, რომელიც რჩება ძალამდე, ძალაში დღემდე არ უკავშირდება პანდემია ეპიდემიას და რაიმე სახის პრევენციას, რომელიც დაკავშირებული არის აი ამ ვირუსთან. ეს უკავშირდება პოლიტიკურად მოტივირებულ საკითხებს, რომლის მიზანი არის საპროტესტო მუხტის შენელება ან ჩაქრობა. სამწუხაროდ, თუ ამ ქვეყანაში პირდაპირ გეუბნებით მოხდება რევოლუციური ცვლილებები, ანუ ცვლილებები შეიძლება განპირობებული იყოს მათ შორის მშვიდობიანი რევოლუციით. დიახ, ამაში დამნაშავე იქნება საზოგადოება, იმიტომ რომ ჩვენ და პირადად მე არ გვინდა რევოლუცია. ჩვენ ვითხოვთ რას? ადამიანების თავისუფლებას, ეკონომიკის გახსნას, ქვეყნის გახსნას და რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნებს. რევოლუციაზე ვარაუდი კი მას შემდეგ გაჩნდა, რაც მოქალაქეებმა ერთხელ, ორჯერ, სამჯერ აცადეს ხელისუფლებას, როდის მოიცლიდა მათთვის და მოხსნიდა კორონავირუსის საბაბით დაწესებულ შეზღუდვებს, მაგრამ უშედეგოდ. სწორედ ამიტომ ქვეყანაში საპროტესტო აქციების ტალღა დაიწყო, რომლის მონაწილეებიც პირდაპირ ამბობენ, რომ ხელისუფლება ხალხს თუ კი არ მოусმენს, აქციები კიდევ უფრო მასშტაბური იქნება. მოკლედ დღეს ასეთი რეალობა გვაქვს, ქართული ოცნება პარლამენტში რჩება და ოფიციალურად ერთპარტიულ პარლამენტს აფორმებს, ოპოზიცია ქუჩაში, ხალხი ქუჩაში. როდემდე ვიცხოვრებთ ამ რეჟიმში, ჩვენ საუბარი უნდა დავიწყოთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერთან, დავით კირკიტაძესთან, რომელიც სტუდიაში, თუმცა მანამდე მე დაგიანონსებთ, რომ მამუკა მდინარაძის ბრიფინგი იგეგმება, რომელიც წესით რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს, აი თქვენ ამ წუთებში ხედავთ კადრს პარლამენტიდან და როგორც კი მამუკა მდინარაძე დაიწყებს განცხადების გაკეთებას, ჩვენ ცხადია მას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ, კადრსაც დავტოვებთ, მანამდე ვიწყებთ საუბარს ჩვენ დავით კირკიტაძესთან. მოგესალმებით შუადღემში დობისა, ბატონ დავით, დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხართ. რამდენიმე საკითხს შევეხედა, ყველაფერზე მინდა ოპოზიციის გეგმებზე, აქციებზე მოვისმინოთ თქვენი აზრი, მაგრამ ვიწყებ კვლევით საუბარს. პირველი კითხვა მაქვს პარტიების რეიტინგზე, რაც ძალიან ბევრისთვის შეიძლება და მათ შორის შეიძლება თქვენთვისაც ალბათ ეს შედეგი იყო მოულოდნელი. პირდაპირ გკითხავთ, გასულ წელს 2019 წელს იყო 13% თქვენი, ახლა 5%. სად წავიდა ეს 8% ამ ერთ წელიწადში? თუ არ სად წასულა, რა ხდება? მოგესალმებით, მიესალმებით. ბოდიში ბატონ დავით, სანამ დაიწყებთ საუბარს, მე რომ აღარ შეგაწყვეტინოთ, მე მგონი დადგა უკვე კი ბატონო მამუკა მდინარაძე, ნახოთ რას ამბობს ის.
სადაც განიხილება შემდეგი ძირითადი საკითხები. პირველი, საქართველოს პარლამენტი სრულად უჭერს მხარს ვაქცინაციის ეროვნულ გეგმას, რომელიც შემუშავდა და განხორციელდება მთავრობის და ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. შესაბამისად, პარლამენტში დაჩქარებული წესით დაინიცირდა უკვე საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი, რომლის მიხედვითაც COVID-19 საწინააღმდეგო პროფილაქტიკური აწრისათვის ან კურნალობისათვის შესაძლებელი იქნება შემოტანილი იქნას მხოლოდ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ აღიარებული ვაქცინა, ამასთანავე ჩატარებული აცრების შემდგომი გვერდითი მოვლენების ან გართულებების განვითარების შემთხვევაში სახელმწიფო კანონით დადგენილი წესით უზრუნველყოფს მოსახლეობის უფასო სამედიცინო მომსახურებას და რეაბილიტაციას გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც პრევენციული აცრების შემდგომი გვერდითი მოვლენები გამოწვეულია იმპორტიორის, სამედიცინო პერსონალის თუ სამედიცინო დაწესებულების დაშვებულის შეცდომით. ქართული ოცნების ხელისუფლება აქტიურად მუშაობს და შესაბამის მოსამზადებელ სამუშაოებს ასრულებს, რათა COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინის დროული შემოტანის შედეგად ლოჯისტიკური და მათ შორის საკანონმდებლო კუთხით მომზადებული შევხვდეთ. მეორე თემა გახლავთ რეგლამენტში შესატანი ცვლილებები. ქართული ოცნების გუნდი ორიენტირებულია მაქსიმალურად მისცეს შესაძლებლობა ოპოზიციურ პარტიებს სრულად ჩაერთონ საპარლამენტო საქმიანობაში. შესაბამისად, მიმდინარე კვირაში რეგლამენტში განხორციელდება ცვლილებები და ოპოზიციის წარმომადგენელ პარლამენტის წევრებს შეეძლებათ გაერთიანდნენ ჯგუფად და წარადგინონ პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილის და კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის კანდიდატურები. ოპოზიციურ პარტიებს ამავდროულად, რომლებიც ვერ ქმნიან ფრაქციებს, ასევე შეეძლებათ კიდევ უფრო აქტიურად ჩაერთონ საპარლამენტო განხილვებში, რისთვისაც მათ საპარლამენტო დებატებში გამოსვლისთვის დრო გაეზრდება 15 წუთამდე. ამასთან დაკავშირებით ევროპელ სოციალისტებს ჰქონდათ გარკვეული წინადადებები, ჩემთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრის დროს ალეკო ელისაშვილმაც დააფიქსირა წუხილი და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, მანამდე იყო პრინციპში ეს გადაწყვეტილება უკვე მიღებული, რომ დრო გამოსვლებისთვის მათ განისაზღვროთ 15 წუთით. ასევე ვიცი რომ თქვენი ინტერესია განსაკუთრებული უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ბოლო წუთამდე პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით მივიყვანოთ შესაბამისი ვადა და გადაწყვეტილება. აქედან გამომდინარე, საპროცედურო საკითხთა კომიტეტი განიხილავს მათ განცხადებებს 27 შესაბამისად, გამოვადის შესაბამისად 27 და 28 იანვარს, შემდეგ წარედგინება ბიუროს რეგლამენტის თანახმად. აქედან გამომდინარე უკვე 2 თებერვალს საქართველოს პარლამენტი კენს უყრის მათი უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხს. ამ საკითხებზე კიდევ უფრო დეტალურად შესაბამისი კომიტეტის თავმჯდომარეები მოგახსენებენ, ბატონი დიმიტრი ხუნდაძე და ბატონი ირაკლი ქადაგიშვილი. ბატონ ვიტოს თხოვ პირველ რიგში კითხების შემდეგ. მადლობა. მოგესალმებით. ჩვენი გუნდის თავად პრიორიტეტი თქვენ პირდაპირ ეთერში მამუკა მდინარაძეს უსმენდით, ის განსახილველ საკითხებს მან ჩამოთვალა ის საკითხები, რომელიც მათ დღეს უნდა განიხილონ და ერთ-ერთი რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ ალბათ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებთან, ეს არის მათი უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხი. მამუკა მდინარაძის საუბრიდან გამოვიდა, რომ მაქსიმალურად თითქოს რაღაცა ცდილობენ შანსი მისცენ ოპოზიციას დროში გაწელონ, მაქსიმალურად ბოლო პერიოდი აიღონ და საბოლოოდ კენს უყრეთ უკვე 2 თებერვალს. დავით კირკიტაძე არის კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენი სტუმარი. პირველი კითხვა იგივე რჩება ჩემი ისევ NDA-ის კვლევებთან დაკავშირებით, მითხარით საწავიდა ეს 8% თქვენი. აუცილებლად მოგახსენებთ, მივესალმებით მაყურებელს, ძალიან მნიშვნელოვანი იყო რა მოვისმინეთ ხა ჩვენ უმრავლესობის ლიდერისგან ადამიანისგან. ამაზე კითხავთ ბატონ დავით, აი პირველ რიგში მინდა ეს NDA-ის კვლევებით, ანუ თემებად რომ დავუყოთ და ამას აუცილებლად NDA-ის კვლევებზე ძალიან მარტივია პასუხი, სადაც გამოკითხულთა რესპონდენტთა 51% ამბობს, რომ ქვეყანაში არ არის დემოკრატია, ეგ ძალიან რთულია, შემდეგ ისაუბრო კვლევის რელევანტურობაზე, მით უმეტეს, როდესაც ეს კვლევა ტარდება სატელეფონო გამოკითხვით. როდესაც ადამიანებს არ ჯერა რომ ქვეყანაში არის დემოკრატია, როდესაც ადამიანებს არ ჯერათ რომ ქვეყანა მიდის სწორი მიმართულებით, ამას ღიად აფიქსირებენ. მე გულწრფელი პასუხების მიღება სატელეფონო კვლევით ცოტა ართულებს. ჩვენ არ გვაქვს საფუძველი ეჭვი შევიტანოთ კვლევის ჩამოყალიბებელ ორგანიზაციას, რომელიც მაღალი რეპუტაციით სარგებლობს და მაღალი სანდოობით სარგებლობს, თუმცა მაშინ რაში შეგაქვთ ეჭვი? არა, ეჭვი არაფერში ორგანიზაციაში არა და მაშინ რელევანტურობაზე როცა საუბრობთ, რატომ დგას არის ამაზე? თვითონ კვლევის შედეგებიდან რომ ამოვიდეთ და არ და რომ ამოვიდეთ თქვენ თვითონ თქვით და მოსახლეობამ
ღიად უპასუხა, რომ ქვეყანა არ არის დემოკრატიული. და როდესაც ქვეყანა არ არის დემოკრატიული, ყველა ცდილობს და ბუნებრივია ერიდება, გულწრფელი იყოს გამოკითხულთა, როდესაც მას ვერ ხედავს და მით უმეტეს, როდესაც ეს სტარდება სატელეფონო. ეს საყოველთაოდ ცნობილია, ეს არ არის ახალი მოგონებული ფაქტი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია მაინც დავაკვირდეთ იმ ციფრებს, მაინც დავაკვირდეთ იმ ტენდენციებს, რას ანუ მაინც დაგაფიქრათ ამან და დაუშვათ გაჩვენათ, რომ შეიძლება არ იყოს ზუსტად 8% ცხადია ისედაც არის ხოლმე ხო 2-3%-ის ფარგლებში ცდომილება, მაგრამ ანუ თქვენ ფიქრობთ იმას, რომ შემცირდა ნამდვილად თქვენი რეიტინგი, გაჩვენათ ეს სიგნალია თქვენთვის? უნებრივია, ყველა კვლევა ტარდება მისათვის, რომ შესაბამისი ანალიზი გაკეთდეს და რაც უფრო სწორი ანალიზი გაკეთდება, მით უფრო სწორი და ადეკვატური ნაბიჯები იქნება გადადგმული ამა თუ იმ პოლიტიკური აქტორის მიერ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ამ კვლევამაც ერთი რამ დაადასტურა, რომ მოსახლეობას აქვს უფრო ბევრად მეტის მოლოდინი ოპოზიციისგან, ვიდრე დღეს ოპოზიცია გავს ნაბიჯებს. და ამ ბევრად მეტ მოლოდინს როგორ პასუხობთ? ანუ გამოდის, რომ ვერ პასუხობს კარგად ოპოზიცია, ეს იკვეთება? კრბილად რომ თქვა, უნდა პასუხობდეს უკეთესად და რაც კვლევა მაჩვენა ერთი შეხედვით, თუმცა ამ კვლევას ღრმა ანალიზი ჭირდება კიდევ ერთხელ. ფაქტია, მოსახლეობა მოითხოვს უფრო მეტ ქმედით ნაბიჯებს ოპოზიციისგან, ოპოზიციის მხრიდან მოითხოვს უფრო კონცენტრირებას მოქალაქეების პრობლემებზე და გადამჭრელ ნაბიჯებს. საკმარისი არ არის ის მხოლოდ რომ ჩვენ თქვით უარი იმ პარლამენტში შესვლაზე, რომელიც პარლამენტის შედეგებით ძალიანად ფასიფიცირებული იყო, ამას უნდა მოყვეს ნათელი გეგმა, რომელიც მოქალაქე გაიგებს თუ რას ვაპირებთ და რა იქნება შემდგომი ნაბიჯი. ეს გეგმა სად არის, ბატონ დავით? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ამაზე ცვლად მინდა ვისაუბროთ. აი სად არის ეს გეგმა? თუ მუშაობთ უკვე, თუნდაც თქვენი პარტიის შიგნით თუ აი ეს კვლევის შედეგებიც რაღაც ცვლილებებს ხომ არ შეიტანს ამ ყველაფერში? რა თქმა უნდა შეიტანს კორექტირებას, ბუნებრივია, კვლევა უნდა იყოს დამხმარე ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ჩვენ სწორი გზა დავსახოთ იმისაკენ, რომ ქვეყანა გამოიყვანოთ ჩიხიდან და მოსახლეობა გამოიყვანოთ ამ გაუსაძლისი პირობებიდან, რომელიც ქართულ მოსახლეობამ შეიყვანა. რა თქმა უნდა, ჩვენ პარტიას აქვს სტრატეგია არის და ამის შესახებ რამოდენიმე დღეში გაიგებს საზოგადოება, ბუნებრივია ჩვენ შექმნილი რეალობიდან გამომდინარე იძულებული გავხდეთ აგვერდში ახალი თავმჯდომარე, ახალი სტრუქტურები დაგვეკომპლექტებია და უნდა უპასუხოთ იმ გამოწვევას, ახლა ძალიან მნიშვნელოვანია დრო აღარ ითმეს უკვე რასაც ჩვენ საქართველოს მოქალაქე გვიყენებს. სწორედ ამისათვის ჩვენ ესე დროშიც არ უნდა იყოს ძალიან გაწერილი, თვის ბოლოს აუცილებლად გვექნება პრეზენტაცია ახალი პროგრამის, ახალი გეგმის, ხმა და ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენი პარტნიორები ოპოზიციაში მანამდე გაეცნობიან ამ გეგმას და ერთობლივად ჩვენ შევძლებთ ადეკვატურად უპასუხოთ საქართველოს მოქალაქეს მოთხოვნებს. კვლევაზე ერთი კითხვა მაქვს კიდევ და შემდეგ უკვე ზუსტად მამუკა მდინარაძის განცხადებასაც გამოვეხმაურებით. გამოკითხულთა 76% თვლის, რომ ის პარტიები, ყველა არჩეული პარტია, რომელიც პარლამენტში, რომელსაც აქვს რესურსი, რომ შევიდეს პარლამენტში, ანუ გადალახა ის ბარიერი, უნდა შევიდეს და კიდევ უფრო მეტი 82% თვლის, რომ ზოგადად უნდა ითანამშრომლონ პარტიებმა ერთმანეთთან. აი ამაზე რა პასუხი გაქვთ? წეგან თქვით, რომ კვლევა რა თქმა უნდა კორექტირებას შეიტანსო. მით უმეტეს მამუკა მდინარაძემ ფაქტობრივად შანსს გაძლევთ ოპოზიციას, კიდევ დროს წელავს და 2 თებერვალს უყრიან საბოლოოდ კერს, ახლა 27-28-ში ამაზე განხილვა იქნება. ხომ არ შეცვლის ეს შედეგიც, კვლევის ეს შედეგიც თქვენს გეგმებში რაიმეს? ხომ არ გადაიფიქრებთ და ხომ არ ჩათვლით, რომ კაცო 76%-ს თუ უნდა რომ პარლამენტში შევიდეთ, ხომ არ შევიდეთ? რას ფიქრობთ ამაზე? ეს ნამდვილად ესე არ არის. მამუკას მდინარაძის მიცემული შანსი არ ჭირდება არანაირად ოპოზიციას, ჩვენი განცხადებები დიდი ხანია შეტანი გვაქვს პარლამენტში და ნათლად უთხარით ჩვენ რას ფიქრობთ ამ მოწვევის პარლამენტზე იმ კონფიგურაციაზე, რა კონფიგურაციას სამარჯვანოამ დაწერა და შეადგინა. მამუკა მდინარაძე, რაც უნდა გააკეთოს, ეს არის უნდა უპასუხოს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების პრობლემებს. უნდა ყოველდღიურად უნდა იყოს დაკავებული იმით, რომ ჩვენი მოქალაქეების პრობლემები გადაიჭრას და არა პოლიტიკური ვაჭრობით და ინსინუაციებით თითქოს გარკვეულ ჯგუფებს აძლევენ საშუალებას, რომ რაღაც თანამდებობების გამოეკიდნონ, რაღაც თანამდებობის და სკამების ხიბლით შევიდნენ პარლამენტში. ეს ნამდვილად არ არის. მას ძალიან ცდება ეს და თუ ვინმეზე მოახერხა და თუ ვინმე მოხიბლა ამ წინადადებებით, ისინი უკვე ყავს პარლამენტში და ღმერთმა მშვიდობაში მოახმაროს ფრედო ნინჯია და მისი მეგობრები საქართველოს პარლამენტში, ისინი პრაქტიკულად შეიძლება პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილესაც კი დანიშნოს. ისინი ერთმანეთისგან არაფრით არ განსხვავდებიან, ნეობოლშევიკები არიან და ერთი სოფხედელობა აქვთ და ერთი რამისთვის არიან, ერთი რამისთვის იყო ფრედო ნინჯია, როცა იყო სახელმწიფოების ბაში და ის იყო მომხვეჭელობა და პირადი გამდიდრება, სიმდიდრეს ის არის ქართული ოცნება და ისინი თანამოაზრეები არიან, ბუნებრივია ერთმანეთს ეხა რას გააკეთებენ ერთმანეთისთვის, ეს უკვე აღარ არის საინტერესო
საქართველოს მოქალაქისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს მოქალაქე მათ მიერ მიღებული ვერცერთი გადაწყვეტილებით ვერ იგრძნობს შვებას, ვერ იგრძნობს დახმარებას, ვერ იგრძნობს სოლიდარობას ხელისუფლების მხრიდან და დღეს საქართველოს ხელისუფლება აი მითომ ოპოზიციონერთან ერთად ებრძვის უკვე საქართველოს მოქალაქეს და საქართველოს მოსახლეობას გამოუცხადა ბრძოლა. აქამდე თუ ქართული ოცნება კონცენტრირებული იყო მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობასთან და მასთან ბრძოლაზე, დღეს ეს ებრძვის საქართველოს აბსოლუტურად ყველა მოქალაქეს, იქიდან გამომდინარე, რომ მათ დაინახეს არჩევნების შედეგები კი იყო შემდეგი, რომ საქართველოს მოქალაქე მათ მხარე არ დაუჭირა, ამიტომ მათ გამოუცხადეს ღია ბრძოლა ქვეყნის მოქალაქეებს. მათ წაართვეს დააკარგინეს სამსახურები, მათ შეუზღუდეს აბსოლუტურად ყველა უფლება და გააღარიბეს. აი დღეს ახლა მათი რეიტინგი გაიზარდა. ისევ ამ კვლევას ვეყრდნობი 31%-ია, როცა წინა წელს 19% იყო. რის ხარჯზე და როგორ ხსნით ამ შედეგს შეგიძლიათ? კი ბატონო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ის რაზეც ღიად უპასუხა საქართველოს მოქალაქემ ნამდვილად არ აძლევს საქართველოს ხელისუფლებას დამშვიდების საშუალებას. ეს არის ის, რომ ქვეყანა არასწორი მართლობით ვითარდება და მეორე ის, რომ ქვეყანაში არ არის დემოკრატია. ამ ორი მთავარი გამოწვევა, ეს არის ორი მთავარი გამოწვევა, რაზეც ყველა დროს ყველა ხელისუფლება დაფიქრდებოდა, თუმცა მე არ მაქვს იმედი, რომ ეს ხელისუფლება ამაზე დაფიქრდება. პირველ ისინი, რა თქმა უნდა, დიდი სიხარულს გამოხატავენ, იმიტომ რომ თითქოს რაღაც ციფრებით, სატელეფონო კვლევით ძალიან წინ არიან და რეალობა ქუჩაში არის აბსოლუტურად განსხვავებული. ჩვენს გარშემო არის რეალობა აბსოლუტურად განსხვავებული. საქართველოს მოქალაქეს დღეს ძალიან უჭირს და უჭირს იმის გამო, რომ ხელისუფლება არ ფიქრობს მოქალაქეზე. ისინი ძალიან კარგი გეგმა აქვთ მათ სათავისოდ და ომი აქვთ გამოცხადებული საქართველოს მოქალაქეებს და გავწმუნებთ, რომ რა ნაბიჯებსაც დგავენ, აი მაგალითად რა ნაბიჯის გადადგეს. ფრენების გახსნა. ეს არ არის ფრენების გახსნა, ეს არ არის ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისათვის შვების მოსაგრელად, იმისათვის რომ საქართველოში ტურისტი ჩამოიყვანონ. ეს არის ერთადერთი რამის გამო, რომ ჩვენი ქვეყნის რაც შეიძლება მეტო მოქალაქემ მათი სურვილია დატოვოს ეს ქვეყანა და გავიდეს ქვეყნიდან და ქვეყნის განხილვას. მათ კარგი გეგმა აქვთ თუ ახლა თქვით სათავისოთო. აი ისევ მუდმივად მაქვს ეს კითხვა, თქვენ რა გეგმა გაქვთ? გავიგე რომ თვის ბოლოს პრეზენტაციას ველოდებით, მაგრამ მე მინდა ტელემაყურებელს უთხრათ, ამ გეგმაში განიხილავთ თუ არა რევოლუციურ სცენარს. მე მქონდა ჩემს ტექსტში რომ დაიწყო ამაზე საუბარი ოპოზიციურ პარტიებში მშვიდობიანი რევოლუცია, თუმცა ამბობენ რომ რეალურად ეს ხელისუფლების ბრალი იქნება ხალხს თუ აქამდე მიიყვანს. თქვენ განიხილავთ თუ არა ამ სცენარს, ამისთვის ემზადებით თუ არა, აი ამაზე რას ფიქრობთ ზოგადად? პირველი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ საზოგადოებას წარუდგინოთ გეგმა თუ როგორ ფიქრობთ ჩვენი ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანა. ჩვენ როგორ ფიქრობთ ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური კრიზისიდან გამოყვანას და პოლიტიკური კრიზისიდან გამოყვანის ჩვენი გზები უნდა ვაჩვენოთ საქართველოს მოქალაქეებს და უნდა უთხრათ რომ ჩვენ ამ გზაზე ვიქნებით მტკიცენი და შეუვალი და გადავდგავთ შემდეგ ნაბიჯებს. ბუნებრივია ამ ნაბიჯებში იქნება როგორც საპროტესტო აქციები, ასევე სხვა პრეზენტაციები ჩვენი გეგმების და მოსახლეობისთვის დამატებით განმარტება უშუალო შეხვედრები ადგილებზე თუ იქნება ეს დედაქალაქში ერთიანი დიდი საპროტესტო აქციები. ეს უნდა იყოს გეგმა, რომელიც მოიცავს და შეეხება საქართველოს ყველა მოქალაქეს. სადაც საქართველოს თითოეული მოქალაქე მიხვდება, რომ ოპოზიციური პარტია, ამ შემთხვევაში ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია ნაციონალურ მოძრაობას ზრუნავს მასზე და მისი პრობლემების მოგვარებაზე და არა იბრძვის იმისათვის, რომ მაინც და მაინც მოვიდეს ხელისუფლებაში და იკავოს გარკვეული სახელმწიფო თანამდებობა და დაანონსებული ცხელი გაზაფხული და ეს საპროტესტო აქციები ეს ფრაზაც მოვისმინეთ ოპოზიციის მხრიდან. შეიძლება თუ არა რომ სწორედ რევოლუციაში გადაიზარდოს, როგორც ნაწილი ამბობს ოპოზიციის, რომ მშვიდობიან რევოლუციამდე მივიდეს. ანუ უშვებთ ამ ვერსიას ზოგადად განხილვის ყველაფერს მინდა გითხრათ, რომ რევოლუციას არავინ არ აანონსებს, ეს არასერიოზულია. კი, არა, რევოლუციას არ ანონსებენ, უბრალოდ ამბობენ, რომ აქციები დაანონსებულია ცხელი გაზაფხული და შეიძლება მივიდეს რევოლუციამდე. ანუ ეს ძალიან არასერიოზულია, ამის წინასწარ დაგეგმვა და განჭვრეტა. ბუნებრივია ჩვენ დღეს გვაქვს საშუალება ჩვენს მოქალაქეებს გავაცნოთ ჩვენი გეგმები, აუხსნათ თუ რას ვაპირებთ და თუ ამის გაკეთების საშუალებას არ იძლევა ხელისუფლება, შემდეგ გადავდივართ საპროტესტო აქციებზე და ბუნებრივია იქაც სიტუაციის და მიხედვით უნდა იმოქმედოს მოქალაქეების მოთხოვნის ადეკვატურად ოპოზიციურმა პარტიამ. არ შეიძლება თავიდანვე იყოს გაჩენილი იმედები და ანონსებული ესა თუ ის რაღაც და შემდეგ მოხდეს ფრუსტრირება. ეს ჩვენ არაერთხელ ნანახი გვაქვს, ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა მივუდგეთ აბსოლუტურად ყველაფერს და კიდევ ერთხელ უნდა მოვიდეთ ჩვენი ქვეყნის მოქალაქის ინტერესებიდან, უნდა ვიყოთ ადეკვატური და შემდეგ ამისა საქართველოს მოქალაქე გამოყვება ყველაფერზე იმისათვის რომ სიტუაცია შევცვალოთ სასიკეთოდ. ბუნებრივია არავის არ სურს დღეს რომ თუნდაც ეს გზა რომელიც გავლათ ჩვენ მოგვიწევს იყოს გავლილი, რა თქმა უნდა კომფორტული იქნებოდა, რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნებოდა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების სულ დებატები, პროგრამებზე ჭიდილი, გეგმებზე საუბარი მიმდინარეობდა საქართველოს პარლამენტში, თუმცა საქართველოს ხელისუფლებამ და მის მიერ მართულმა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ამის ყველა შესაძლებლობა და საშუალება მოკლა. ამიტომ არის დღეს
მსჯელობა იმაზე როგორი გაზაფხული იქნება ამ ქვეყანაში და ყველაზე მთავარი რაც არის ამიტომ არის დღეს საქართველოს მოქალაქე იმ დღეში რა დღეშიც არის და მას ყოველი შემდგომი დღის გათენების ეშინია იმიტომ რომ არ მოვლის შემდგომი დღისგან უკეთეს არ მოვლის ერთი კითხვა მაქვს კიდევ სანამ სხვა სტუმრებთან გადავალ ამ კითხვით დავასრულებ თქვენთან საუბარს გარდა იმისა რომ თქვენ გუნდის შიგნით იმსჯელებთ და კი ბატონო გავიგებთ თქვენ საბოლოო გეგმავს რა ხდება სხვა პარტიებთან დაკავშირებით ამ დრომდე რა ტიპის კომუნიკაცია გაქვთ იმიტომ რომ რეალურად თქვენ გასაგებია თუ ყველას თავთავისი გეგმა ექნება თავისი მაგრამ საერთო გეგმას ელოდება რეალურად ამომრჩეველი ის გაბრაზებული ადამიანი რომელიც ახლა ფიქრობს რომ აი რა შეიძლება შეიცვალოს და მართლა საბოლოოდ 4 წელი ოპოზიცია ქუჩაში არ დარჩეს და ერთპარტიულ პარლამენტის პირობებში არ ვიცხოვროთ აი ამ კუთხით რა ხდება რა ტიპის კომუნიკაცია სხვა პარტიებთან ან როდის იგეგმება შეხვედრა ძალიან მჭიდრო კომუნიკაცია პარტიის ლიდერებსა და იმ წარმომადგენლებს შორის რომლებიც უფრო ემოციონალური არიან პარტიის სახელით ისაუბრონ ძალიან სამწუხაროა რომ ოპოზიციაში აღმოჩნდა გარკვეული სუსტი რგოლები თუმცა საერთო ჯამში ოპოზიცია არის თლიანად ჯანსაღი და არის ერთ აზრზე ოპოზიციის მთავარი ამოსავალი წერტილი იყო არის და იქნება ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს ინტერესი და ბუნებრივია ამ ინტერესების დასაცავად ჩვენ უნდა შევძლოთ და მოვახერხოთ ერთიანი დიდი ფრონტით გამოსვლა მე რმადა ვარ დარწმუნებული რომ ოპოზიციის ჯანსაღი ნაწილი ნამდვილად შეძლებს ამას თუმცა არ გამორიცხავდა ძალიან მწუხარ ამაზე რომ იწევს საუბარი აღმოჩნდა ოპოზიციაში სუსტი რგოლი სუსტი წერტილები რომლებმაც ან გამოუცდელობით ან სხვადასხვა მიზეზებით ხომ არ დაგაზარალათ ისე ზოგადად აი ეს რაღაც ოპოზიციური სპექტრი და ეს პროცესი რაც დაწყებულია და მიმდინარეობს უკვე ხომ არ დააზარალა აი იმ ოპოზიციის იმ ნაწილის ასეთმა ქმედებებმა გამოსვლებმა და ასე შემდეგ რა თქმა უნდა ამაზე ორი აზრი არ არსებობს რა თქმა უნდა ეს ამან არ შეუწყო ხელი არც საბოლოო მიზნის მიღწევას ამან არ შეუწყო ხელი არც იმ პროცესს რომელი პროცესის დაწყებული იყო და ეს იყო ოპოზიციური ერთობის პროცესი რომელსაც ძალიან იმედის თვალით შეყურებდა საქართველოს მოქალაქეები თუმცა გარწმუნებთ რომ ძირითადი ნაწილი ოპოზიციის არის საკმაოდ ჯანსაღად გაწყობილი და მზად არის დაიცვას ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ინტერესზე აბსოლუტურად ყველა დონეზე მე შემდეგში უკვე ველოდები გარდა თქვენი გეგმისა აი ამ რაღაც უფრო საერთო გეგმას რაზე შეჯერდებით ოპოზიცია მადლობა ბატონ დავით კირკიტაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი და ჩვენ ამავე თემებზე ახლა სხვა სტუმრებთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი და მოვისმინოთ სხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების ლიდერების მოსაზრებები პირველ რიგში ცხადია იმ კვლევასთან დაკავშირებით რითიც დავიწყეთ გავხსენეთ დღევანდელი გადაცემა საინტერესოა ეს კვლევა ამ კვლევის შედეგები განსაკუთრებით აი რამდენიმე კითხვაზე მათ შორის პარტიების რეიტინგს როცა ეხება ეს კითხვა რაიმეს შეცვლის თუ არა ამ პარტიების გეგმებში და კიდევ ერთი კითხვა როცა პარლამენტში შესვლა არ შესვლაზეა საუბარი და 76% ფიქრობს რომ სწორედ ყველა არჩეული პარტია უნდა იყოს პარლამენტში და იქიდან იმუშაონ. ჩვენი სტუმრები არიან გრიგოლ გეგელია, ის ლელო საქართველოსთვის წარმომადგენელია, სტრატეგია აღმაშენებას წარმოადგენს თაკო ჩარკვიანი და ირმა ნადირაშვილი, რომელიც ევროპული საქართველოს წევრია, ის გვერდება ასევე პირდაპირ ეთერში. მე ყველა მათგანს მივესალმები და დიდ მადლობას ვუხდი სტუმრობისთვის. ირმასგან მინდა დავიწყო საუბარი. ხალბატონო ირმა, გამარჯობა, ის გვერდება და ამიტომ პირველ კითხვას მას დაუსვამ. კვლევით მინდა ისევ თქვენთან როგორც აი ბატონ დავითთან საუბარი დავიწყო. რა ჩვენა ამან? მესმის რომ აი ბატონ დავითი ამბობდა სატელეფონო გამოკითხვა იყო იქ რომ ცნობილება გავიგეთ 2-3%-ის ფარგლებში, მაგრამ თუნდაც პარტიების რეიტინგი, რას უკავშირებთ ოცნების გაზრდას, როცა შაშან 19 იყო, ახლა 31, ნაციონალურ მოძრაობას 5% აქვს შემცირდა. აი რა ხდება თქვენ გაჩვენათ რაიმე ისეთი ამ კვლევამ რომ დაუშვათ თქვენს გეგმებში ცვლილებები შეიტანოს? რა თქმა უნდა ამ კვლევას უნდა მივაქციოთ აუცილებლად ყურადღება, მაგრამ თავარი სურათი გვაჩვენა, რომ ქვეყანაში არ არის ვითარება ნორმალური. პირველ ადგილზე გადმოსულია ისეთი თემები, რაც უკავშირდება უშუალოდ უკაცრავად ჩემი ხმა მიბრუნდება შესაძლებელია ამის გასწორება. კი, ტექნიკური სამსახური გაასწორებს შეეცდება ყოველ შემთხვევაში რომ თქვენი ხმა აღარ დაბრუნდეს. მადლობთ. მადლობთ, გამოსწორდა პრობლემა. დიახ, ჩანს რომ ვითარება არ არის ნორმალური. ცხადია ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში, სადაც პროცესები მიმდინარეობს პოლიტიკურ ჩარჩოებში, პარტიების ადგილი არის პარლამენტში. ეს ყველას გვესმის, მაგრამ აქ არის აბსოლუტურად სხვანაირი ვითარება, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა უბრალოდ ოქმები ჩაასწორა და ამ გზით მოიპოვა ქართულმა ოცნებამ ისევ ხელისუფლება. შესაბამისად ამ ვითარებაში ევროპული საქართველოს და ოპოზიციური პარტიების უდიდესი ნაწილი არაპირებს პარლამენტის მუშაობაში მიიღოს მონაწილეობა. რაც შეეხება ამ კვლევას, ერთი, რა თქმა უნდა, ვიზიარებ წინა რესპონდენტის მიერ გამოთქმულ
მოსაზრებას რამდენად გულწრფელად პასუხობდნენ რესპონდენტები დასმულ შეკითხვებს, განსაკუთრებით როდესაც ეს იყო სატელეფონო კვლევა, როდესაც შანტაჟის პირობებში ცხოვრობთ ჩვენ არჩევნებში ხმის მიცემა ხდებოდა აი ამ ფონზე, როდესაც ემუქრებოდნენ რომ თუ ხელისუფლების წინააღმდეგ გააკეთებდა ადამიანი არჩევას, მას ან ნათესავს გამოუგდებდნენ სამსახურიდან, ან თვითონ დააზარალებდნენ, თვითონ გამოაგდებდნენ, ეს ყველაფერი ილექება და როდესაც შენს ტელეფონზე რეკავენ, შესაძლოა აი ესეც იყოს ფაქტორი, რომ შენი პასუხები არ იყოს ბოლომდე გასაგებია ქალბატონი მას როდესაც სხვა თემებზეც მინდა თქვენი აზრი მოვისმინო უბრალოდ ამავე საკითხზე კვლევის ნაწილი რომ ამოვწუროთ ჩვენს რესპონდენტებს დაუსვამ კითხვას ვინც სტუდიაში არიან და დაგიბრუნდებით ისევ უკვე აქციებზე და სხვა საკითხებზე გრიგოლ გეგელია და თაკო ჩარკვიანი არიან ჩვენი სტუმრები ქალბატონ თაკო თქვენ კითხავთ და შემდეგ ბატონ გრიგოლს თქვენ რას ფიქრობთ რაღაც თქვენს გეგმებში რაიმე ცვლილებებს ხომ არ შეიტანს თუნდაც ის რომ კვლევის მიხედვით გამოკითხულთა 76% თვლის რომ სწორედაც ყველა არჩეული პარტია პარლამენტში უნდა იყოს და კიდევ უფრო მეტი 82 თვლის რომ ერთმანეთთან თანამშრომლობენ. ამან რა გაჩვენათ თქვენ? არავითარ შემთხვევაში მოგესალმებით, რადგან მე არ ვიცი კვლევა, გარდა იმისა, რასაც ჩვენ ოპოზიცია ვაკეთებთ. გუშინ ცოტა ისეთი ეთერი იყო, სადაც ხშირად გაჟღერდა რამოდენიმეჯერ, რომ ოპოზიცია ისვენებს, არ ვიცი მე, ჩემს გარშემო, არც ერთი ოპოზიციონერი მართლა არ მინახავს, იმიტომ რომ ერთად დავდივართ ყველგან. ჩემთვის გამოკვლევა არის მშიერი სოციალურ დაუცველი ხალხი. მე ასეთ გაჭიროება, რა ვიცი, მე არ მოვსწრები ვარ, ხალხი უნდა თუ ახლა იყო და მე არ ვიცოდი რაშიც დიდად ეჭვი მეპარება, იმიტომ რომ 90-იანი წლებიდან დაწყებული რაღაცებმა გადაიარა ყველას ჩვენს ზურგზე და მე მახსოვს მაშინდელი პერიოდიც რაღაცა როგორ ადამიანები ერთმანეთს ვეხმარებოდით. ეხლა ბიზნესიც ვერ არის მდგომარეობაში, რომ ვინმეს ხელი გაუწოდოს და დაეხმაროს. პრაქტიკულად გაუქმებულია ყველაფერი. ამიტომ ჩემთვის ამომავალი წერტილი გახლავთ მხოლოდ და მხოლოდ ხალხი. მე სადაც მივდივარ, ისინი გვეუბნებიან, რომ პარლამენტში არის ხალხი, მაგრამ მაინც სატელეფონო გამოკითხვა სხვა არის და მე ვიცი ეს გამოკითხვები არჩევნების წინაც ვნახეთ და არ ვიცი მე მომიტევოს ყველამ არცთოს არ მიყვარს ზედმეტად ეჭვის რაიმეში შეტანა, მაგრამ რაღაც როგორ არის მოწყობილი კითხვა თავად როგორ არის ხოლმე და ანუ კითხვებს გიჩვენთ ზოგადად ეს შედეგები და საერთოდ თქვენთვის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კიდევ მე რომ ჩემთვის ლაკმუსის ფურცელი არის ის რაოდენობა ხალხი, სადაც ჩვენ დავდივართ და ეს ერთი და მინდა გითხრათ კიდევ ერთი რამ. რაღაცნაირად დიდი დამცველი და ჩემ იქ კოლეგები ვინც ხედავთ, ბევრს ძალიან მწარედ ახსოვს ჩემი მწარე სიტყვა. რაღაცა ჩვენ პოლემიკა ერთმანეთთან გქონია და ეს ნორმალურია. და მე არც ვაპირებ მომავალში რაღაცა სხვა ტიპის პარტნიორობას თქვათ, ხო, მაგრამ ამ ერთ საკითხში ყველანი ვთანხმდებით და ერთად ვართ. და ასეთი ერთ საკითხს შენ თქვენ ვადამდელს გულისხმობთ. რა თქმა უნდა, ვადამდელს პროპორციული არჩევნები, აი ამ რაღაცაში ნამდვილად მონოლითურები ვართ და იცით რა, სულ მუდმივად იმის თქმა და პრაქტიკულად დისკრედიტირება, რომ ოპოზიცია არაფერს არ აკეთებს, ეს არ არის მართალი. ცოტა ყველამ უნდა გადავხედოთ რაღაცებს. ვერც უმსხვილესი პარტია არ მე ხომ მნიშვნელოვანი განცხადებას კითხვა. მე ხომ მნიშვნელოვანი რაღაცას ვამბობ. კი ბატონო. ვერც ერთი პარტია, ვერც უმსხვილესი, ვერც უმცირესი. ჩემთვის არიან პიროვნებები, ავტორიტეტები, ვერც უმსხვილესი პარტია და ვერავინ ვერ შემიქმნის ხელოვნურად დაკვეთას ვერ მომცემს. მით უმეტეს, ჩემთვის გარკვეულ პარტიაში გამოჩნდა ეს რა თქმა უნდა, გამოჩნდა, ანუ რას გულისხმობთ? ძალიან, როცა რაღაც არ მომწონს. მე მას ყოველთვის ვამბობ. რომელი პარტიისგან გამოჩნდა, რომ რაღაც დაკვეთას? ეხლა გეტყვით. მე პიროვნულად მომწონს და ძალიან მე სიმპათიურობა თავის მასშტაბით პიროვნება მიხეილ სააკაშვილი. იცის მან ეს და მისმა ამორჩეველმაც იცის და მე არასდროს არ ვმალავ, იმიტომ რომ მე ასეთ ამ ტიპის მასშტაბურ პოლიტიკოს მის პარტიაში ვერ ვხედავ. ანუ სად ხედავთ? მის პარტიაში ვერ ვხედავ. და ეს არ ნიშნავს, რომ მე მომწონს სააკაშვილი თავისი გულმხურვალე უმაგრესი იდეალისტი ამორჩევლით, მაგრამ ეს სულ არ ნიშნავს, რომ ყველა მომწონს მე იგივე მის პარტიაში და ეს რაიმეში ხელს იცით რა, ამიტომ რაღაცა ლაპარაკი უნდა ვისწავლოთ ადამიანებმა ერთმანეთთან. ანუ რაიმე არ მოგეწონათ ნაციონალურობის სია დაგაზუსტებით. დიახ, და იმის მაგივრად ეს არ არის არჩევნები ახლა. არჩევნები არ მოგეწონათ, თუ შეგიძლიათ კონკრეტულად მითხრა და გრიგოლს უნდა მივცე სიტყვა და არჩევნები როდესაც იქნება
ჩვენ ყველა ჩვენ კანონ პროექტებს დავაყენებთ და კანონ პროექტებს ვიღაცა ახლა თუ აყენებს, დიდი ხანია დაყენებული გვაქვს და თუ ვინმეს კიდე კანონ პროექტი უნდა და კარგი ზოგიერთს, განსაკუთრებით პოლიციის აკადემიის ხელმძღვანელ ხატია დეკანოიძეს, კანონ პროექტი მაშინაც შეეძლო რეფორმირებულად, როდესაც მისი 9 წლიანი მოღვაწეობის დროს მიღებული არის ის კანონები, რომელსაც ახლა ჩვენ ოპოზიცია ვასწორებთ, ვასწორებთ ოპოზიცია, მაგალითად უვადო გამოძიება, როდესაც პროკურატურა თავის თავს იძიებს. ეს ყველაფერი თქვენ ქავტონთაკო ხა ხატი არ არის უბრალოდ რომ პასუხი გაგცეთ და არ მინდა ამის გაშლა. იმიტომ ლაპარაკობ ხატია რომ მოვა, მე გაგცეთ მე მინდა კამათი არ არის თქვენ გეწყინათ ის რომ ხატია დეკანოიძეს და არ სწორად არ მიიჩნიეთ უფრო სწორად რომ დაუშვათ მაგისაუბრა კანონ პროექტზე. მე არაფერი არ მეპარება არასოდეს. მე იცით რა, ჩამომყვანის სურვილი და დამყენებელიც ვერ ნახე, მათი ლიდერის ჩამოყვანის საკითხი და გათავისუფლების სამართლებრივი საკითხი. აი ახლა გათავისუფლდა სტრასბურგი მოიგო საქართველოს. სააკაშვილს ხო ვეღარ დაუყენებენ იმ ბრალდებას. ნორმალურ სივრცეში გამოვიდოდა მაგალითად მაგათი პარტია და მოვითხოვდი მე პირადად. ეს რას ნიშნავს რომ არ უნდა პარტიას რომ სააკაშვილი ჩამოვიდეს რა უნდა? მე ვიცი რომ სააკაშვილის ამორჩევას უნდა რომ სააკაშვილის ეს მოხსნილია ბრალდება კაცო ომის დაწყებაში ხო ვეღარ გაგდება პარტიას არ უნდა თუ არ ვიცი ვის მაგრამ რაღაცა გარკვეული ადამიანები არიან იგივე იმ პარტიაში რომელსაც არ უნდა მე ვერ ხედავ რომ უნდათ ხო საინტერესოა ეს ერთი და მეორე მინდა რომ დავასრულო ამიტომ როდესაც ვითომ გამთლიანებაზე როდესაც ვლაპარაკობთ ასე ვთქვათ და ვისაც რომ ორმაგი სტანდარტით როცა ვმუშაობთ ხო მაგალითად იგივე სალომე სამადაშვილმა რო განცხადება გააკეთა გუშინ იგივე განცხადება მაგალითად რო გაეკეთებია ზუსტად იგივე განცხადება მაგალითად გიორგი ვაშაძეს სულიად საქართველოს დაინგრეოდა იგივე განცხადება რო გაეკეთებია გრიგოლ გეგელია სულიად საქართველოს დაინგრეოდა მოვრჩეთ ორმაგ სტანდარტს მონოლითური არის ოპოზიცია ანუ პარტიას აქვს ორმაგი სტანდარტი ამას ამბობ ყველას აქვს ორმაგი სტანდარტი ამიტომ მე მჯერა მიხეილ სააკაშვილის მასშტაბის უდაოდ მე არ სკლეროზი არავის არ აგვაქვს და მის შეცდომები ძალიან კარგად მახსოვს იგივე ის შეცდომა არის რომ მიყვანილი არ იყო სამართლებრივი რეფორმები ბოლომდე მაგრამ მასშტაბური ტიპია მე რო გითხრათ რომ ეხა იგივეს ხედავ აი ამ ახლანდელ პარტიაში მოგაკეთე სამწუხაროდ დავით კიპინაძეც წავიდა უკვე არ არის და მას არ აქვს საშუალება რომ პასუხი გაგცეთ და ამიტომ ამ თემაში აღარ შემოვალ ერთმანეთთან თუ შეიძლება საუბრისოს და იმიტომ რომ ვიღაც ახალგაზრდა ლიდერის დაძირვა მოუნდეს ვინმეს ამიტომ ხელფეხს ზედმეტად ნუ უქნევთ ერთმანეთს იმიტომ რომ მოსაქნევი ყველას ბევრი აქვს და ეს არ ნიშნავს რომ ყოფილი ხელისუფლების შეცდომები არ ნიშნავს რომ ახალი ძალიან გარეწარი ხელისუფლება დარჩეს. მხოლოდ ტრიუმფს მივიღებთ ამ ხელისუფლებისას. მადლობა. ოპოზიციის დისკრედიტაციით მივიღებთ ივანიშვილის ძალიან გარეწარი ხელისუფლების ტრიუმფს ბატონებო. და არ მინდა რომ ეს მოხდეს. გაუფრთხილდით იმ ოპოზიციას, რომელიც ძალიან მაგარია. მადლობა ქავტონთაკო, მადლობა. მე შევეცდები რომ გადაცემის ბოლომდე ტელემაყურებელს იმისთვის რომ არ იყოს ზბანს და მივცეთ საშუალება დაუშვათ ნაციონალურ მოძრაობასაც თუ კი იქნება ამის შესაძლებლობა გადაცემის ბოლომდე რომ ნაციონალურ ხატია დეკანოიძეს რომ დაუშვათ თუ კი ექნება სურვილი პასუხი გაცეთ რომ ტელემაყურებლისთვის იყოს კი ბატონო გრიგოლ გეგელიას ვაძლევს სიტყვას და შემდეგ ისევ ირმა ნადირაშვილთან უნდა გადავიდე რომელიც გველოდება და გვერდება გრიგოლ ერთი მხრივ კვლევა თქვენთვის იქნება თუ არა რაღაც ისეთი აი ლაკმუსის ქაღალდი ჩემთვის ხალხიაო ის მშიერი ხალხი ვისაც დღეს ქუჩაში ვხედავ თქვენთვის რა არის ლაკმუსის ქაღალდი კვლევას გამოიყენებთ თუ არა პარტიის შიგნით სამსჯელოთ რომ სადმე შეცდომა ხომ არ დაუშვით ხომ არ უნდა შევსულიყავით რაღაც ხომ არ შევცვალოთ რას ფიქრობთ ამაზე მოგესალმებით პირველად ჩვენს მაყურებელს პირველ რიგში აუცილებლად ხაზგასმით მინდა ვთქვა რომ ჩვენს მიერ დადგენილი კურსი ჩვენი პარტიის მოქმედებისა არის იმთავითო დემოკრატიული ორი ძალიან მნიშვნელოვანი მიზეზით პირველი ჩვენ ვასრულებთ საზოგადოებრივ დაკვეთას როდესაც ვართ აი ამ ბრძოლაში სიმართლისათვის და ნამდვილი პარლამენტისათვის და მეორე ჩვენ ყოველთვის ვითვალისწინებთ ჩვენი წევრების ჩვენი თანამოაზრეების და ფართო საზოგადოების აზრს ჩვენი არც ერთი გადაწყვეტილება არ არის ზარადი 1 2 თუ 5
5 თუ 10 ადამიანის გადაწყვეტილება. ჩვენ თავიდან პირველი დღიდან დღემდე ყოველთვის მივდივართ და მივდივართ დემოკრატიულად. შესაბამისად, ისეთი ფუნდამენტური რაღაცები, როგორც არის პარლამენტის ბოიკოტი, ამ ეგრეთ წოდებული პარლამენტის ბოიკოტი, რომელიც მივიღეთ სრულიად გაყალბებული არჩევის შედეგად. ასეთ ფუნდამენტურ რაღაცებზე ბუნებრივია კონკრეტულ კვლევებს არასდროს არ ეკრება გავლენა. იმიტომ ეს არ არის შეფრთხილად შერჩეული პოზიცია, ეს არის ძალიან ფრთხილად და სწორი და დიდი განშის შემდეგ შერჩეული პოზიცია და იმავე დროს დემოკრატიული პოზიცია. რაც ეხება საზოგადოებრივ კვლევას, კვლევა ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია, ნებისმიერი კვლევა ავტორიტეტული ინსტიტუციის მიერ ჩატარებული არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ჩვენ ყოველთვის ყურადღებით ვაკვირდებით კვლევებს და ჩვენი კვლევების გაგვაჩნია, რომელსაც ჩვენ თვითონ ვატარებთ სხვადასხვა ფორმით. ამიტომ ბუნებრივია ისეთი ტიპის საზოგადოებრივ დაკვეთას, როგორც არის მაგალითად სოციალურ-ეკონომიკურ საკითხებზე კონცენტრირება და მსგავსი, ჩვენ რა თქმა უნდა მივიღებთ ყურადღებით და გავაანალიზებთ, მაგრამ ამას ხაზგასმით მინდა თქვა, აქამდეც ვაკეთებდით და ჩვენი მარშალის გეგმა შეიძლება გამოიხატოს ბატონ გრიგოლა. გაანალიზება იმაში რომ რაღაც შეცვალოთ, იმიტომ რომ იქ ვიცი რომ დაგეგმილი აქციებიც ხელი გაზაფხულია და ანონსებული ხომ არ შეიცვლება ამ კუთხით რაიმე? არა, სავსებით არა. მე იმას გვისურვებ, რომ რეფლექსია უნდა მოხდეს, იმიტომ ჩვენ მუშაობთ იმისათვის სწორედ, რომ ქართულ საზოგადოებას პასუხობდეთ, ჩვენი საზოგადოების ინტერესებს პასუხობდეთ ქართულ პოლიტიკაში, იქნება პარლამენტში თუ პარლამენტს გარეთ, რომელიღაც კონკრეტულ მომენტში, ამიტომ ბუნებრივია ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია რომელი კვლევა რას იტყვის, ხო? ჩვენ ყოველთვის ამაზე ვიფიქრებთ, შეიძლება ყველაფერი არ გავიაზროთ, თქვათ 100% და არც არის ამის არანაირი ვალდებულება, არც პოლიტიკური და არც მორალური, მაგრამ ყოველთვის ყურადღებით ვაკვირდებით. მაგრამ ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენთვის სოციო-ეკონომიკური საკითხები, სიღარიბის დაძლევა, რეგიონალური განვითარება, ქართველი ადამიანის საქართველოს მოქალაქის წელში გამართვა. ეს იყო ჩვენი და არის ჩვენი მარშალის გეგმის აბსოლუტურად ფუნდამენტური ქვაკუთხედი. ჩვენ შევთავაზეთ საზოგადოებას ძალიან კომპეტენტური, ძალიან ნათელი და ძალიან მარტივად აღქმადი გეგმა იმისათვის საქართველოს როგორ უნდა გამოვიდეს ამ სამწუხარო ჭაობიდან რომელშიც ვარ. ამიტომ ჩვენ ამას გავაგზავნებთ და იმან გადავიდეთ მოგცემთ ამაზე სიტყვას, ანუ უბრალოდ ეს მინდოდა რომ დამიანონსებინა, ერთია ცალ-ცალკე გეგმები და მეორეა საერთო გეგმა. ირმა ნადირაშვილს მინდა ისევ დავუბრუნდე. ქალბატონო ირმა, აი ჩვენ ნაწილობრივ შევეხეთ ახლა გეგმებს, ოპოზიციის გეგმებს. ახლა ამ სიტუაციაში, როცა საპროტესტო აქციები მიმდინარეობს და დაანონსებულია კიდევ უფრო მეტი, მე ვგულისხმობ შეზღუდვების წინააღმდეგ აქციებს და მასშტაბური აქციები ანონსდება, იქ ცხელი გაზაფხულის ასეთი ფრაზაც გამოიყენა ერთ-ერთმა პოლიტიკოსმა და ამას ემატება ის, რომ ოპოზიციური პარტიების ნაწილი ფიქრობს, რომ შესაძლოა ეს ყველაფერი მშვიდობიან რევოლუციამდეც კი მივიდეს და ეს ყველაფერი იქნება ხელისუფლების ბრალი თუ კი ხალხი აქამდე მიიყვანაო. თქვენ რამდენად განიხილავთ ზოგადად ასეთ სცენარს, ხედავთ თუ არა ასეთ მუხტს ამ აქციებში, აი ამაზე რას ფიქრობთ? თუ შეიძლება კვლევასთან დაკავშირებით კიდევ ერთს დავამატებ, რა თქმა უნდა თქვენი კითხვა, როდესაც ვთქვათ გამოკითხული ადამიანები ითხოვენ რომ შევიდეთ პარლამენტში, ცხადია პარტია უნდა იდგეს სწორედ საზოგადოებრივ აზრზე და დაკვეთაზე და აბსოლუტურად ლოგიკურია თქვენი კითხვა, მაგრამ კვლევა რაც არ უნდა მასშტაბური იყოს, ასე ვერ ასახავს და ვერ აყალიბებს საზოგადოების დაკვეთას. ჩვენ შევთავაზეთ ქართულ ოცნებას, რომ გაემართა პლებისციტი და ამ პლებისციტის შედეგი იქნებოდა აბსოლუტურად გადამწყვეტი და ევროპული საქართველო დაემორჩილებოდა ამ შედეგს, შესულიყო თუ არა პარლამენტში, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ამაზე მივიღეთ უარი, რა თქმა უნდა წინასწარ ყველამ კარგად იცის რა შედეგით შეიძლება ეს პლებისციტი დამთავრებულიყო. რაც შეეხება თქვენს კითხვას და აქციებს, რომელიც უკვე ხედავთ ჩვენ ამ აქციებს გარეთ, ამაში არაფერი არ არის მოულოდნელი. ადამიანები არიან შიმშილის ზღვარზე, ჩვენ ხედავთ უსინდისო მთავრობას, რომელმაც მთელი ეს რეგულაციები, მთელი ეს ჩაკეტვა, მახინჯი ფორმებით, მათ შორის ჩაკეტვა გამოიყენა იმისთვის, რომ აკეთონ რაც შეიძლება მეტი ფული და ეს გააკეთონ საკუთარი მოქალაქეების გაღატაკების და უბედურების ხარჯზე. შესაბამისად, ამ ვითარებას ერთპარტიული პარლამენტით, რომელიც ჩრდილო კორეის პარლამენტია, ამ ვითარებას, რა თქმა უნდა, მთავრობა ვერ დაიჭერს ძალიან დიდხანს და ადრე თუ გვიან თიახ ადამიანები მათ შორის ქუჩაში მშვიდობიანი საპროტესტო აქციის ფარგლებში მოთხოვენ ხელისუფლებას პასუხს, რატომ თქვენ ხედავთ ამ ვიდრე ცხოვრობდნენ
ამ სცენარს თქვენც ხედავთ, ასე შეიძლება წავიდეს ყველაფერი, ხო? ანუ ამას ფიქრობთ. აი, მაშინ ამ ფონზე აი ოპოზიციის გეგმებზე კიდევ ერთხელ მინდა კითხოთ და თქვენთან დავასრულებ და შემდეგ ასევე ბოლო სიტყვას მივცემ სტუდიის სტუმრებს. ყველამ ცალ-ცალკე თქვა, რომ ჩვენი გეგმა გვაქვს. თქვენი გეგმა ცალკე აღებული როდის იქნება, აი თვის ბოლოს ნაციონალურ მოძრაობის გეგმას ველოდებით. ანუ ამ სიტუაციიდან გამომდინარე და ასევე საერთო გეგმასაც როდის უნდა ველოდოთ, რომ შეჯერდეს ეს საკითხები. ამაზეც მიპასუხეთ და შემდეგ დაგემშვიდობებით. დიახ. პირველ რიგში ამ სიტყვის ფრიალი რევოლუციას იქნება მშვიდობიანი, არამშვიდობიანი, მე გაუმართლებლად მიმაჩნია პირიქით პოლიტიკური პარტიები, მათ შორის უმრავლესობა ოპოზიციიდან ცდილობს ყველაფერი გააკეთოს, რომ სწორედ ასეთი განვითარება მოვლენების აიცილოს თავიდან, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ადამიანები ვერ დაინახავენ სხვა გზას და ქუჩაში მიმართავენ მშვიდობიან პროტესტს, რა თქმა უნდა, ჩვენი ვალია რომ ყველა ჯერზე ვიყოთ ამ ადამიანების გვერდზე. რაც შეეხება ოპოზიციის გეგმებს, მუდმივად პერმანენტულად შეიძლება ვინმეს ეჩვენება, რომ ოპოზიციაში არაფერი არ ხდება, მაგრამ პერმანენტულად მიმდინარეობს გეგმების შეჯერება და მიმდინარეობს მსჯელობა, როგორ უნდა გაუძღვეს ოპოზიცია ამ მათ შორის საპროტესტო ტალღას. ჩვენ როდის იხილავს საზოგადოება ესეც მითხარით, მაშინ ანუ მინდოდა დამესრულებინა, მაგრამ აი გამიჩნდა კითხვა, როდის გასაგებია რომ მუშაობთ, როდის იხილავს საზოგადოება რომ იცოდეს საით მიდის, რა გზით მიდის და როგორ? მე მგონი არაერთხელ გვაქვს ამის თაობაზე გაცხადებული, რომ ყველა გეგმა, ყველა მოლაპარაკება, კონსულტაცია, რომელიც იმართება, ეს არის ერთი ქოლგის ქვეშ, ვადამდელი არჩევნების დანიშნა. გასაგებია, ეს მთავარი. მადლობა ირმა ნადირაშვილს, ეს ევროპულ საქართველოს წარმოადგენს. ახლა შეჯამებისთვის მივცემ დროს თაკო ჩარკვიანს და გრიგოლ გეგელიას და შემდეგ რეკლამაზე უნდა გავიდე. მე აქვე ვეტყვი ტელემაყურებელს, რომ ჩვენ ცხადია დაუკავშირდით ხატია დეკანოიძეს, თუმცა მან არის სურვა პასუხის გაცემა და გადაწყვიტა, რომ ზოგადად ამ თემებზე აღარ შევიდეს მსჯელობაში, თუმცა ჩვენ მაინც შევეცადეთ, რა თქმა უნდა, მიგვეცა მისთვის დროს უკვე ამის სრული ექნებოდა. ხაბატონ თაკო, ანუ შეჯამებისთვის გაძლევთ ორივე თქვენგანს დროს, როცა გეგმებზე ვსაუბრობთ, მთავარია, აი, ხაბატონი ირმა, ხა თქვენ არ გესმოდეთ, შეიძლება ამბობდა, რომ არის ისევ რჩება ვადამდელი არჩევნების გარშემო ვტრიალებთო. მაგრამ საზოგადოებას მაინც აინტერესებს ორი რამ. ერთი ზოგადად რას აპირებს ოპოზიცია, როდის იქნება შეჯერებული გეგმა, გავიგე რომ ყველა ცალ-ცალკე გაქვთ და მეორე, თქვენ თავად რამდენად განიხილავთ რევოლუციურ სცენარს, მზად, ამიტომ დაიწყო უკვე ამაზე აქტიურად საუბარი. ჩემს ეთერშიც იყო გუშინ გიორგი კაპანაძე მისაუბრა ამაზე. აი თქვენ ამაზე რას ფიქრობთ, ეს მითხარით და შემდეგ ბატონი გრიგოლი, ხო და აი მოკლედ რომ შევაჯამოთ. მე საერთოდ იმ კატეგორიას მივეკუთვნები, რომელსაც სიტყვა რევოლუცია რატომ არის საშიში ხოლმე არ ვიცი, იმიტომ რომ ნუ დავარქმევთ რევოლუციას და კონსტიტუციაში რაც გვაქვს მონიჭებული იქ არის, ეს არის აჯანყების უფლება, ეს ჩვენი კონსტიტუციური უფლება, ისე რომ თავზე არ ჩამოიმხო სახელმწიფო ინსტიტუციები. თუ კი ნახავ, რომ შენი სახელმწიფო, ანუ ხალხის ხმები მიტაცებულია, სათავეში არის კანონდამრღვევი, ოლიგარქი, უზურპატორი, არ გაქვს სამართლებრივი სისტემა, არაფერი აღარ გაქვს აბსოლუტურად. ყავს სათავეში პრეზიდენტი, რომლის ამონარიდის გამოყენებული იქნა რუსეთის მიერ ჰააგაში, სადაც ის ამბობს, რომ საქართველოს მომი დაიწყო, თუ ეს ყველაფერი ასია და საზოგადოებაში ისეთი ვითარება და ამ ახალგაზრდა კაცს მინდა გამოვახმაურო ძალიან ისე რბილად, გუშინ ვინც დააკავეს. ირაკლი ფანგანს გულისხმობ. ირაკლი ფანგანს გულისხმობ. აი ნახეთ, მინდა რომ ხელისუფლებას უთხოვოთ, თევზი ყოველთვის თავიდან ყარს. ვისი დანაშაულია და ბრალეულობა, რა თქმა უნდა, ხელისუფლების. როდესაც აირევა მონასტერი და ადამიანები იგრძნობენ, რომ სამართალი, კანონი და სამართალი ქვეყანაში აღარ არსებობს. გასაგებია, პასუხისმგებელი არის რა ბუნებრივია. მე რამდენჯერ ვუთხარი, რომ ქალაქის მერი, როდესაც გამოდიოდა და ჩემ ოჯახს პასუხობდა, ქუთაისში, როდესაც თავდასხმა მოუწყვეს ჩვენს ოჯახს, რომ რასაც დასდეს, იმას მოიგეს, შედეგი არის ეს. ამიტომ სიტყვა აჯანყება, ეს არის სახალხო სიტყვა, კონვენციით, ასე ვთქვათ, მონიჭებული. ამის არ უნდა შეგვეშინდეს, მაგრამ უფლება მოხდება თუ არა ეს. იცით რომ ხელისუფლების ხელშია. რატომ? მოიქცევა ხელისუფლება ისე რომ ხალხი არ გამოიყვანს ქუჩაში, თავისით მიხვდება რომ უნდა დატოვოს. ეს ძალიან საინტერესო ნაწილია და მოცინდეს კანონდამრღვევმა ხელისუფლება. თუ არა და როგორ წავა კი ნამდვილად ეს ხელისუფლების ქმედებებზე დამოკიდებული გრიგოლ ძალიან მოკლედ აი ერთ წუთში ჩავეტიოთ გეგმა რომ ვახსენე როდის ელოდო საზოგადოება თქვენი გეგმის პრეზენტაცია გავიგეთ იყო არაერთხელ და მოსმენილი გვაქვს სხვა პოლიტიკური პარტიებისაც როდის ელოდო საზოგადოება შეჯერებულ გეგმას რა გზით მიდიხართ სად უნდა გამოყვეთ ეს საზოგადოება უახლოეს მომავალში ყველანი ერთად ნახავთ შეჯერებულ პოზიციას. აქვე ვიტყვი არ არის
ყველაფერში იყოს ეს პოზიცია შეჯერებული, მთავარი და უმთავრესი არის ის, რომ ჩვენი პოზიცია არის და იქნება ყველას გასაგონად, იქნება ყველაფრის მიუხედავად შეჯერებული იმაზე, რომ არჩევნები მოგტაცეს, სახელმწიფო მოგტაცეს და ვითხოვთ ყველანი განსხვავებული ადამიანები მათ შორის ერთხმად ახალ რიგაში არჩევს. ეს ერთი. დანარჩენზე შეება რაღაცაზე შევჯერდეთ, შეება რაღაცაზე არ შევჯერდეთ. შეება მეტი პროპორციით შევჯერდეთ და ნაკლები პროპორციით, მაგრამ შეჯერებული ვართ იმაზე, რომ ქართველებს მოგყარეს დემოკრატია და სახელმწიფო და ამას დავიბრუნებთ. ეს ერთი. მეორე, ჩვენ ლელო საქართველოსთვის ყოველთვის ვამბობ ძალიან ნათლად, რომ რა თქმა უნდა ვართ და ვიქნებით ავანგარდში ამ ბრძოლისა, რა თქმა უნდა იქნება ძალიან ცხელი გაზაფხული, მაგრამ ჩვენ საკუთრივ რევოლუციაზე ყოველთვის ძალიან მკაფიოდ ვამბობთ, რომ ჩვენ ერთადერთ რევოლუციას ვემხრობთ, ეს არის ეკონომიკური რევოლუცია, რომ ქართული ხალხი თქვენი პოზიცია ამაზე გასაგებია. მადლობა გრიგოლ რეკლამაზე გადავეც ხალხი და არა ცალკე პოლიტიკური ჯგუფები. ამიტომ აქ ეს სოციალ-დემოკრატია არ დავივიწყოთ. უმთავრესი არის მისი აღბადებულება საქართველოს საზოგადოების აზრით და მადლობა, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მადლობა გრიგოლ გეგელიას და თაკო ჩარკვიანს. რეკლამაზე უნდა გავიდეთ. რეკლამის შემდეგ უკვე სამხალხო აქტივისტები იქნებიან ჩვენი სტუმრები და იმ აქციებზე ვისაუბრებთ, რასაც ნაწილობრივ პრინციპში შევეხეთ უკვე პირველ ბლოკში. დაგვალოდეთ რამდენიმე წუთში ეთერში ვართ.